წლევანდელი ზამთარი არ გვაძლევს საშუალებას, რომ საახალწლო ზეიმი, ეგრეთ წოდებული ნაძვის ხეები მოვაწყოთ აფხაზეთის თეატრებთან ერთად ბავშვებისთვის და მოვიწვიოთ ისინი თეატრში. ის პატარა სიმბოლური საჩუქრები, სადაც არის საახალწლო სათამაშო, ტკბილეული, წვენი და ასე შემდეგ, ადგილზე მოუტანოთ ბავშვებს. 2000 საჩუქარი უკვე მზად არის, ჩვენ ვარიგებთ კარდაკარ, რა თქმა უნდა, ყველა რეგულაციის დაცვით და პირველი კატეგორია, ვისაც ვესტუმრებით თოვლის ბაბუასთან ერთად, ესენი არიან შშმ ბავშვები, აფხაზეთიდან დევნილები, ძირითადად კომპაქტურ დასახლებებში მცხოვრები.